იაგო, მოგესალმებით, მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის. გუშინ თქვენ შეხვდით მამკამ მდინარაძეს. გუშინ წინ, ხო, თქვენ შეხვდით მამკამ მდინარაძეს. მე რა თქმა უნდა შორს ვარ იმ აზრისგან, რომ გუშინ წინდელი შეხვედრის დროს მამკამ მდინარაძესთან არ ჰქონდათ საუბარი იმ მემორანდუმზე და იმ მემორანდუმის შინაარსზე, რომელსაც დღეს მოქალაქეებმა და ქართულმა ოცნებამ მოაწერეს ხელი. იყო თუ არა შემოთავაზებული ქართული ოცნების მხრიდან, აი რა შემოთავაზება დღეს საჯაროდ გააკეთეს, რომ ღია ეს დოკუმენტი და მოდით მოაწერეთ ხელი, რომ გირჩით შეერთებოდა აი ამ შეთანხმებას? აი დიდი ხანია ღია და დიდი ხანია დევს მოლაპარაკების მაგიდასთან, მათ შორის ფასილიტატორებთან და ჩვენ ვიცოდით ამის შესახებ. აქედან გამომდინარე იქ სპეციალურად ამას საუბარი არ ყოფილა, იმიტომ იგულისხმებოდა, რომ ამის შესახებ ვიცოდი ისედაც. შესაბამისად ჩვენ ვისაუბრეთ ცხადიან ყველა ფუნქციაზე, რომელიც იქ იყო რაღაც დონეზე, ოღონდ არა ამ დოკუმენტის განხილვის კონტექსში, არამედ ზოგადად იმის კონტექსში, თუ რა ხდება ქვეყანაზე და რა შეიძლება იყოს ამ ჩიხიდან გამოსავალი. დამატებით კიდევ რა პუნქტებზე ისაუბრეთ? ეს არის ძალიან საინტერესო. მთავარი, მე ვსაუბრობ ხოლმე ამაზე, მთავარი საკითხი ზოგადად რომ გამოვყოთ, ჩვენ 4 საათი ვსაუბრობდით, შესაბამისად მე აქ ვერ მოვყვები, ყველაფერს ხადია, მაგრამ ერთ-ერთზე თქვენ დამდინარაძე? Ну, ერთ-ერთზე არ ყოფილვართ, სხვა ადამიანებიც იყვნენ, უბრალოდ საუბარი ჩემს და დინარაძეს შორის იყო. არ შეიძლება დასახელება? არა, ანუ უბრალოდ აზრი არ აქვს ამ საქმესთან კავშირი არ აქვს და უბრალოდ სხვა ინტერესები უნდა გამოიწვიოს. ხო, ძირითადად იყო ორი საკითხი, რომელიც ახლა მეც ბევრი რაღაცა ვუთხარი ცხადია, უბრალოდ მათი მხრიდან რაც არის საინტერესო ადამიანებისთვის, მე ვამბობ. პირველი, ისინი წინამდეგები არიან საერთოდ იმისი, რომ არჩევნები გაყალბდა ამ ნარატივის. ან ითხოვენ, რომ ეს დამტკიცდეს. მათ შორის ფასილიტატორებთან, მათ შორის კიცებულებებით. თუმცა არ ვარყოფენ იმას, რომ ხარვეზები იყო და ამისთვის კომპრომისებისთვის მზად არიან, იმის გამო, რომ ხარვეზები იყო და საჭიროა პასუხისგება ამ ხარვეზების გამო. დაახლოებით ეს დამოკიდებულება, მაგრამ ამ დამოკიდებულების წარმატებას მათი აზრით ხელს უშლის ის, რომ უბრალოდ მეორე მხარეს, ნაციონალურ მოძრაობას, კონკრეტულად მიხეილ სააკაშვილს, არ უნდა არაფერზე შეთანხმება. მას უნდა, რომ მისი პარტიის წევრები პარლამენტში ვერ შევიდნენ, რადგან ისინი იქ შეიძლება ცივილიზებულ ურთიერთობაში შევიდნენ. ჩვენ ამ სააკაშვილის პოზიციას მასთან, ასე ვთქვათ, კომუნიკაციის შემდეგ აფიქსირებთ თუ? არა, მე გეუბნებით ქართული ოცნება როგორ ფიქრობს სიტუაციაზე. ხო, რა თქმა უნდა. და ისინი გამორიცხავენ, რომ სააკაშვილს რამენაირი შეთანხმება უნდა, უკვირთ ის, რომ სიტყვაზე ვიღაცები მას აყოლილი არიან, რომელიც წესს და უნდა იყვნენ აყოლილები. მაგრამ ფაქტია, რომ იმათი დამოკიდებულება არის, რომ ჩვენ კი მივდივართ კაცო დათმობებზე ზოგადად, მაგრამ იმათ არაფრის გამო არ უნდა შეთანხმება. და ამისთვის აქვს ძალიან კარგი არგუმენტი. და მე ფაქტობრივად დრო ავიღე ამის კონტრარგუმენტის სათქმელად. აბა რა არგუმენტი? ეს არგუმენტი არის ის, რომ რაც შენ შესთავაზე ამათ, შეიძლება ჩვენ არ გვაწყობდა პირობითად, ჩვენ შეიძლება დაგვეკამათა, მაგრამ ამათ რა ქონდათ საკამათო? ეს რომ მიიღოთ ადგილობრივი თვითმმართველობის არჩევნების შედეგებზე იყოს დამოკიდებული ჩატარდება თუ არა ვადამდელი არჩევნები. ეს მეოთხე პუნქტთან დაკავშირებით, თუმცა დანარჩენსაც. ანუ მათთვის მისაღებია, აი ამაზე რომ ვისაუბრეთ, მათთვის მისაღებია ეს ვარიანტი? იცი რა არის, ვინაიდან იმათვა თქვენს, რომ ანუ აი მეტი რა უნდა იყოს ზოგადად, რომ ნაციონალურ მოძრაობამ ჩვენ ჩავთვალოთ ნაციონალურ კონსტრუქციულია, რომ თქვენს იმაზე ასე იმასქნა. თუმცა ამაზე არ ქონია საუბარი იმ თვალსაზრით თქვენ ეთანხმებით თუ არა ამას. მაგრამ მე იქ რესურსებს ვხედავ და ეს ვხედავ, კი არა, მეჩვენება ჩვენ ამ საუბრიდან გამომდინარე, მე ეს დასკვნა გამოვიტანე და არ ამგონია მეჩვენებოდეს. უბრალოდ მათი არგუმენტი გადასალახია მართლა, რომ რამე გაგძელდეს. და ეს გადალახვა არის, რომ ერთ-ერთ მხარეს, რომელსაც შენ ეუბნები, 113 კაცის გარეშე არ შევალ, მე ხო ამას ვეუბნები ქართულ ოცნებას. ისინი მეუბნები, რომ ისინი არც ერთ ვარიანტში არ შემოვლენ. ისინი ამაში დარწმუნებულები არიან. არგუმენტად მოაქვს ესეთი რაღაცა, რომლის დაძლევა მე იმ შეხვედრაზე გამიჭირდა, იმიტომ საჯარო სივრცე შემას პასუხი არ არსებობს. ამიტომ მე დავდივარ ეთერ და მედიას ვთხოვ, თქვენს ვთხოვთ, ახლა ვარ მიცარგებული ამით, რომ აი ამ არგუმენტს, აი ჩემს კოლეგებსაც რო ვკითხოთ, თქვენც რო იფიქროთ, რა დაუპირისპირდება? მე ვკითხე გიგაბოკერიას სწორედ აი ამ ადგილობრივი არჩევნების იდეასთან დაკავშირებით და მან თქვა, რომ აი მარტივად ახსნა საკუთარი პოზიცია, მან თქვა, რომ არავითარ შემთხვევაში არ შეიძლება იყოს დამოკიდებული ადგილობრივი არჩევნების შედეგებზე ვადამდელი არჩევნები. აი მაგალითად, რომ მონაწილეობდეს სხვადასხვა მერის, რომელიმე ქალაქის მერს ვირჩევდეთ და წარდგენილი ყავდეს საკუთარი კანდიდატი ქართულ ოცნებას, ნაციონალურ მოძრაობას, სხვადასხვა პარტიებს და იყოს ასევე დამოუკიდებელი კანდიდატი წარდგენილი და იმ დამოუკიდებელმა კანდიდატმა მოიპოვოს გამარჯვება. აი მე რა შვებით? ვერ გავიკეთე. რა შემთხვევაში უნდა მოიპოვოს დამოუკიდებელმა კანდიდატმა მერის არჩევნებზე? რა თქმა უნდა. და მე რა მოხდა რომ მოიპოვოს? უბრალოდ ეს არის, მე არ მჯერა, მაგრამ
მე არ მჯერა უბრალოდ ეგეთი რაღაც მერისას არა ეგ მაღაზია არ არის მაღაზია არ არის ეგ მაღაზია არ არის ანუ ეს მიბმა არ არის მერის არჩევნებში ვინ მოიგებს არამედ არის იმაზე ადგილობრივი მართლობის არჩევნებზე მეტ წარმომადგენელს ვინ გაიყვანს ან ვინ მიიღებს მეტ ხმას ანუ მერის ვინ არჩევენ კი არა მაგალითად რამდენი საკრებულო წევრი ეყოლება ან რამდენი ხმას მიიღებს დამოუკიდებელმა რა ვიცი დეპუტატებმა მიიღეს ადგილობრივი თვითმმართველობის არჩევნებში უფრო მეტი ხმა ეს თქვა ბოკერია თუ თქვენს თქვენი აზრია არა ეს თქვა ბოკერია რომ დამოუკიდებელმა კანდიდატებმა მიიღეს ხმა რაზე მეტი ქართულ ოცნებაზე მეტი ამ შემთხვევაში ქართულ ოცნებაზეც სხვა პარტიებზეც მეტი კი ბატონო თუ ეს არის ამოცანა მოდი დამოუკიდებელი კანდიდატები ვინც არიან ჩავთვალოთ ოპოზიციონერებად. მოდი ასე დავიწყოთ საუბარი, თუ ეს განიხილება, ეს თუ არის ამოცანა. პირობითად ეს თუ არის ამოცანა. და ზოგადად მე მგონია, რომ ეს არის თითინა გამოწვევილი, იმიტომ რომ ჩვენ ზუსტად ვიცით, რომ დამოუკიდებელი კანდიდატი, რომელიც დგება და რომელიც რაღაცას იზამს ამ ქვეყანაში, ან გასაგებად ოპოზიციაა, როგორც იყო პირობითად ალეკოლისაშვილი თავის დროზე სადღაც, და ან გასაგებად ხელისუფლება, როგორც იყო მაგალითად სალომე ზურაბიშვილი. თუმცა ჩვენ ამაზე არ მიგვიბია ეს. ჩვენ თქვით, რომ საკრებულოებში, პირობითად საკრებულოებში რამდენი იქნება ეს რა დავთვალოთ ზოგადად საკრებულოებში მეტი წარმომადგენელი ყავს ხელისუფლებას თუ ოპოზიციას ან დავთვალოთ მიღებული ხმების რაოდენობა დამოუკიდებელი კანდიდატები იქნება კი ბატონო მოდი დადგეს ეგ საკითხი და გავარჩიოთ ის დამოუკიდებელი კანდიდატები ხელისუფლების ხმას უნდა მივათვალოთ თუ ოპოზიციას თუ მაინც და მაინც ასე გულისხმობთ თუმცა ეგ არის თვითონ გამოწვევილი იმიტომ არ ნერ მას გავს დამოუკიდებელი კანდიდატები ახალი იაგო ახლა თქვენ წამოხვედით ქართული ოცნებიდან იმ პირობით რომ უნდა წარადგინოთ კონტრარგუმენტი ადგილობრივი არჩევნების იდეასთან დაკავშირებით და ამ კონტრარგუმენტს არა მე წამოვედი იმისთვის რომ ხელისუფლებას აქვს ესეთი პოზიცია შენ ხო ითხოვ 13 დეპუტატს სადღაც შემოსასწრულად ეს შეუძლებელი ამოცანა იმიტომ რომ იმათ არ უნდა შესვლა ან ეს არის ამბავი. და თქვენ დაპირდით რომ შეიყვანთ იმდენ დეპუტატს რომ საკონსტიტუციო უმრავლესობა შედგეს პარლამენტში? რა თქმა უნდა, იმიტომ ეს არგუმენტი ის ხალხი რომ გეუბნება რომ არ უნდა იმას მოწინააღმდეგეს რაზე ველაპარაკო, მე ხო ერთ-ერთი თხოვნა ის ხონდა რომ არ ჩაგეხსნა ამ ხალხისთვის არ ჩაეხსნათ სადეპუტატო მანდატები. იმიტომ რომ მე დარწმუნებული ვარ რომ ეს ხალხი არის იძულების მსხვერპლი რაღაცნაირად. ანუ მე მაგალითად ვერ წარმომიდგენია ნაციონალური მოძრაობის 36 ადამიანს ესე უცბად ულაპარაკოდ პარლამენტის წევრებს. აი, მაგალითად იმდეს ვამბობდი. ნიკა მაჭიკოძეს ხო იცნობთ? 11 წლიდან მიტინგზეა კაცი. სულ აპარაკობს. როგორც კი გახდა პარლამენტის წევრი, გააქრეს. გესმით? ვინ გააქრო? რას ნიშნავს? ახლა კაცი როგორ გააქრეს? ნაციონალურ მოძრაობამ. არ ლაპარაკებენ. გესმით? ანუ ფაქტობრივად წარმოიდგინეთ, ამ პარტიებს რა სტილი აქვს აღებული. სხვა ის ხალხი, რომელიც არის პარლამენტის წევრები, გადამალულია. ლაპარაკობს სხვადასხვა ადამიანები, რომ შეიძლება ასევე იყვნენ პარლამენტის წევრები, ან არ იყვნენ. მაგრამ ვიღაცები ლაპარაკობენ ვიღაცის მაგიურად და ფაქტობრივად დასამბობს ქართული ოცნება რომ რა აზრი აქვს ნაციონალურ რაღირებულებას წარმოადგენს ნაციონალური მოძრაობა პარლამენტში 36 კაცია ეგ ერთი კაცია ყველა ნიშა ყველაში ნიშა სუფევს ესენი არ არიან დამოუკიდებელი ხალხი შესაბამისად მასეთი ადამიანების იყოფნას რა პარლამენტს ეს გაამბრავალფეროვნებს ეგ არის ქართული ოცნების პოზიცია და შესაბამისად ამას ჭირდება პასუხი პასუხი რომ მართლა 35 კაცი ერთი კაცის ყუაზე დადის თუ აზრია იქნებ კაცო მეც მითხრან რა ვთქვი არასწორი ეს გეგმა რო შევთავაზე 35-ა კაცმა და იქნებ მე გადავიდე მათ აზრზე და ვთქვა რომ გამინაცდა გონება მადლობა ხალხო რომ იმახვედრეთ მაგრამ თუ ეს არ ხდება ხო პატარა ბავშვები ხო არა ვარ პარლამენტის წევრები 35-36 პარლამენტის წევრი ცხვარივით მიყვებოდეს რაღაცას და არც კი ესმოდეს შინაარსი საით მიყავს ქვეყანას ეს ხო აბსურდია ანასეთ წევრებს რა შინაარსი აქვს ანასეთ ანუ ანასეთ დეპუტატი რა გვინდა ან ფიზიკურად ეს ხო ანგრევს ნაციონალურ მოძრაობას აღმოაჩინეთ რომ 36 კაცი შეიყვანა პარტიამ რომელიც თურმე 36 კი არ არის ერთია რასაც ის ერთი იტყვის ყველა იმას აკასრულებს ისე რომ ლაპარაკის უფლებაც კი არ აქვს წარმოიდგინეთ როგორი რეჟიმია ლაპარაკის უფლებაც არა ხალხი გახდნენ დეპუტატები კარგავენ დეპუტატის მანდატს და ლაპარაკის უფლებაც არა აქვს იაგო ახლა შესაძლებელია თქვენი მისამართით გაიჟღეროს ბრალდებებმა რომ თქვენ გინდათ ნაციონალური მოძრაობის დაშლა არა მე მათი პარლამენტში ყვანა მინდა დაშლა კი არა გაძლიერება მინდა ეს მიხელ საკაშვილმა დაშლა მიხელ საკაშვილმა მიხელ საკაშვილმა ესენი გახდნენ მათხოვრები ქუჩაში რომ არაფერი არ ქონდეთ დასაკარგი არანაირ პარლამენტის ტრიბუნა არ ქონდეთ ფიზიკურად აი რაც მოგეცით იმისთვის მოგეცით რომ მე მემსახუროთ ეს არის დამოკიდებულება და ეს 35 ადამიანი ისე რომ საერთოდ არ გამოჩენილა საჯარო სივრცეში ფიზიკურად მიდის პარლამენტიდან ისე რომ ვერც კი მოასწრეს ერთი სადეპუტატო სიტყვის თქმა ხო ხდებით ასე საქმე მათ აქვს სხვა სტრატეგია ისინი ამბობენ რომ თუ შეთანხმება ბოლომდე არ იქნება მიღწეული მაშინ რჩება ქუჩა
არა, ჩემი აზრით უკვე ჩვენ მიშევდივართ იმ განყოფილებაში, ანუ იმ ეტაპზე გადავდივართ, სადაც აბსოლუტურად ყველა ნორმალური რაციონალური ადამიანისთვის გასაგებია, რომ ოპოზიცია ოპოზიცია არ არის ისეთი პირნათელი, როგორც ერთი შეხედვით ჩანდა თავიდან. რას გულისხმობ? იმას გულისხმობ, რომ ფაქტია, რომ როდესაც ხელისუფლება გამომწვევად გეუბნება, რომ 1%-იან გაყავდას ვერ მიმტკიცებ, უნდა დაამტკიცო. როცა იქ ამერიკა. როგორ დაამტკიცოს, როცა არც CS:GO-მ განიხილა მათი საჩივრები? არა, ეგრე არ მტკიცება. სასამართლო არ განიხილა მათი საჩივრები. ის ოქმები გადაკეთებულია. როგორ? ახლა ამასაც გეტყვით ბარანი. მე ქართული ოცნების არგუმენტებს ვარ გაცნობილი. იქ ვიყავი და ვისაუბრობდი ამასთან დაკავშირებით. კი ბატონო, მე ჩემი მთავარი პრეტენზია, რომელსაც მე პასუხი არ მიმიღია და მგონია რომ მათ გაიგეს ჩემი ეს პრეტენზია, იყო ის რომ ქვეყანაში არც ერთი ორგანო არ დატოვა ქართულმა ოცნებამ, ისე ჩაატარა არჩევნები, რომ ერთი ორგანო არ არის, სადაც ვინმეს რომ გაყვე ყუან მართლეს გასარჩევად, ეს სასაცილოდ არ იქნება. გესმით? მაგრამ მათი არგუმენტი სხვა რამეა. მათი არგუმენტი არის რომ კი ბატონო, ეს გავიგეთ, სასამართლო როგორც არის ისეთი არის. მაგრამ ამერიკის ელჩთანზე ვართ, ფასილიტატორებთან ვარჩევ ყუან მართალს. აგერ მოიტანე საბუთი. ანუ რაც სასამართლოში უნდა მიგეტანა, რითაც შემტკიცებული დაამტკიცებდი რომ გაყავდა რაღაცა. აგერ მოიტანე ამერიკელებთან. ამათ ხო თუ რამე სასამართლო არსებობს ამ წუთას ქვეყანაში, ხო ეგ არის მთავარი სასამართლო, რომელიც ჩვენი ფასილიტატორების მეშვეობით ტარდება. სადაც ყუან მართალი ირჩევა. ხო და კი ბატონო, რამდენიც არ უნდა იძახო სასამართლო ასეთი ეს არგუმენტი არის მესმის, შენ რომელსაც 11000 წარმომადგენელი ყავდა სხვადასხვა ადგილას ოქმებზე. იმ ქართულ ოცნება რო გეუბნება რომ ყველას ხელმოწერა აქვს მანდო იმ მოქმედს გადაკეთებას. ხო, მაგრამ ხომ ამბობდა ოპოზიცია რომ გვიღალატესო, ჩვენივე წარმომადგენლება გვიღალატესო. კი, მივალთ ბოლომდე. ნახეთ, ჩვენმე წარმომადგენლობა თუ გვიღალატეს, რატო არ დაიწერა არც ერთი საჩივარი, არც ერთ წარმომადგენელზე, რომ აი ეს კაცი ნაციონალური მოძრაობის წარმომადგენელი ან ევროპულ საქართველოს არის მოღალატე. ეს ადამიანები ხო შემდეგ არჩევნებზეც იქნებიან. ამ მოღალატებით უნდა ვატაროთ არჩევნები. თუ ეს ასეა და თუ ეს მართალია, ქართული ოცნება იძახის რომ რაუნდ რასკვი არ მოეწერათ, ყველაფერი სწორად ხონდა გაკეთებული, დაინახეს თავის თვალით, ხელი მოაწერეს. შენი ძახი მოღალატე იყო. ხო და დაამტკიცო რომ, ხო და მიმართო პროკურატურას რომ ეს კაცი მოღალატეა. ეს ხომ აინც უნდა თქო, შენ რომ ვერ დაამტკიცო, უდანაშაულობის პრეზუმცია ქონდეს, მაგრამ 11000 კაცდან, რა ვიცი, ნახევარს მაინც ადანაშაულობდე ღალატში, არც ერთზე არ წერდე ვინ არის კონკრეტული მოღალატე. და იძახდე ისე, სიტყვაზე რომ ვიღაცა გადაიბირეს, ეს შეიძლება ტელევიზიაში ქართულმა ტელევიზიის მაყურებელმა რაღაც თვალსაზრისით დაიჯეროს ცოტა ხნით. მაგრამ ამერიკის საელჩოში, ამერიკის ელჩი, რომელიც ამერიკის სასამართლო სტანდარტით იხილავს მტკიცებულებებს, როგორ უნდა დაარწმუნო ამ სასულელეში? ეს თემა რომ ამოვწუროთ, ანუ რა ვადა მოგცათ ხელისუფლებამ იმისათვის, რომ არ ყოფილა ვადაზე საუბარი? არ ყოფილა. რატომ ხომ ორში მათ შესაძლებელია დაიწყონ უკვე კონკრეტული დეპუტატებისთვის უფლებამოსილების შეწყვეტის პროცესი? კი, ჩემი რჩევა იყო ზოგადად, რომ ეს არასწორი პროცესია ამ წუთას, იმიტომ რომ უნდა შევიდეთ ერთმანეთის მდგომარეობაში, ამდენს იძახიან მიხელ სააკაშვილზე და ბოკერეზე თვითონ და ბარემ გაგებით უნდა მოეკიდონ მათ წნეხის ქვეშ არსებულ ადამიანებს, თუ მათივე ლოგიკას დაუჯერებთ ამ შემთხვევაში და ბოლო ეს პროცესი ახლა გავიდა საჯარო სივრცეში. და ანუ ჩვენ გვჭირდება ნორმალურ ადამიანებს, რომ ვხედავთ რა სიგიჟეც ხდება ამ ქვეყანაში. გვინდა დრო იმისთვის, რომ ავუხსნათ მოსახლეობას, რომელიც ახლა თავებს ითხოვს იმ ხალხის, რომელიც პარლამენტში შედის, რომ მეორე მხარეს რა ემუქრება, რომ ერთადერთი გამოსავალი თუ მართლა გვინდა ჩვენ ამ ხალხ ამ ქვეყანას რამე სწრაფად ეშველოს და ამ ქვეყნიდან გასაქცევი არ იყოს ფიზიკურად, ამისთვის საჭიროა, რომ ქართული ოცნება და ნაციონალური მოძრაობა შევარიგოთ, იმიტომ რომ ეს ბრძოლა, პრების ბრძოლა, ქვეყნის ნახევარი რო გამოცხადებულია ტრად. ანუ გაქვთ რაიმე კონკრეტული გეგმა? ჩვენ გეგმები სულ გვექნება და იდეები. უბრალოდ ამ წუთას ფიქრობთ ჯერ კიდე იმისთვის და ვაკვირდებით პროცესებს, რაც მიმდინარეობს ქვეყანაში. ახლა დღეს არაფერი გეგმის დასახელების დრო არ იყო, ალიკოილისაშვილის ამბავი იყო გუშინ, პოლიტპატიმრების ამბავი იყო. ანუ ვაკვირდებით ამ პროცესებს, მაგრამ არა ვართ ხელჩაქნეული ამ პროცესის მიმართ და გჯერა და მე დარწმუნებული ვარ, რომ ჩვენ ამას მივახწევთ, რომ ეს შანსი, რაც ახლა გვაქვს, რომ მათ შორის დავწიოთ ბარიერი საპარლამენტო არჩევნებზე, შევარიგოთ ხელისუფლება და ოპოზიცია, ამაზე უკეთესი დრო არ არის. თქვენ ამბობთ, რომ ოპოზიცია სააკაშვილის დავალებებს ასრულებს და სწორედ ასე ვთქვათ, მისი ხელმძღვანელობით, მისი მითითებებით მოქმედებს. ანუ თქვენ მოგიწევთ სააკაშვილთან დალაპარაკება იმისათვის, რომ შეარიგოთ ნაციონალური მოძრაობა და ქართული ოცნება. ეს გარდაუვალი იქნება. როგორ მოგიწევს პირველ რიგში ჩვენ გვინდა სიტუაციის შეცვლა. აი წარმოიდგინეთ, აქ მე რო საუბრობ თქვენთან და დღეს ეს მე რო ეთერია ჩემი ჩვენი გირჩის, წარმოიდგინეთ რომ ჩვენ ჯერა მარტო საუბრობთ, მგონია რომ კონფლიქტების დავების ყუან მართლის გარჩევის ერთადერთი გზა არის ლაპარაკი. დისტანციურად ელაპარაკებს ეთერ ნაციონალურ მოძრაობას, იგივე სხვა ოპოზიციურ პარტიებს. ყველას ეს მის მერასაც ლაპარაკობ ჩემი აზრით.
I'm not sure if you're going to be able to do it. Და მათ მართლა დავაჯერებინოთ, რომ დეპუტატები არიან და ეგრე არ არის. ისინი ქართველმა ხალხმა აირჩია და ვალდებულები არიან, რომ ეს ქვეყანა ხრამში არ გადაჩეხონ, იმიტომ რომ ბელადს ასე უნდა. ეს ძალიან მარტივი ამბავია ჩემი აზრით. აი როგორ ტელეეთერების საშუალებით აპირებთ ამის? ყველანაირი საშუალებით ვიზამთ ამას. ყველანაირი ინდივიდუალური შეხვედრებითაც? ინდივიდუალური შეხვედრებითაც, სადაც ეს საჭირო იქნება და გამოვა. გამოვა, ფიქრობ? არა, ჩვენ საჯარო პროფესიის წარმომადგენლები ვართ. საჯარო პროფესიაში პირად შეხვედრა ყველგან მნიშვნელოვანია, ცხადია. მე ზოგადად ხო, მაგრამ ჩვენ ნახეთ, თქვენ შესთავაზეთ ოპოზიციურ პარტიებს შეხვედრები და მიიღეთ მათგან კატეგორიული უარი. ეს მას არ ნიშნავს, რომ ჩვენ ხელს ჩამოუშვებთ. ჩვენ ასეთ დროსაც გვაქვს მოქმედების გეგმები. ანუ გაქვთ სათადარიგო გეგმა, რომლის იმედიც გაქვთ, რომ შედგება დიდი შერიგება ოპოზიციაში. ჩვენ თუ მარტივად გეტყვით, თუ ხელი არ შეგვიშალა ქართულმა ოცნებამ, კონკრეტულად ხელი არ შეგვიშალა, რომელიც უნდა შეგიშალოთ ხელი? ბევრი რამეთ, იმიტომ რომ მე მართლა სანამ უბრალოდ რაც შევხვდი ბატონ დინარაძეს, მის მერე რაღაცნაირად ვუფრთხილდები ამ თემის გარკვევამდე, ანუ ფიზიკურად სანამ ჩვენი საუბარი არ დასრულდება. ოპოზიციური პარტიების წარმომადგენლებიც ესწრებოდნენ ამ შეხვედრას? ანუ აი აზრი გამეწყა. დინარაძეს უფრთხილდებიო, მითხარით? ხო, ანუ პოზიციას რომ თქვა, რომ ხელისუფლებაც ზუსტად ისევე დამნაშავე როგორც ოპოზიცია, ამიტომ ჯერ ჩვენი საუბარი ბოლომდე არ მისულა, ჩემი და ბატონი დინარაძის. მაგრამ თუ ხელი არ შემიშალა, ნიშნავს იმას, რომ მე რო დამარწმუნონ იმაში, რომ მათ მართლა უნდა თ იყოს ოპოზიცია. ცინიკურად კი არა, რომ ვინც მე გამისწორდება ეს ოპოზიცია იყოს, არამედ მართლა ხელისუფლებისგან რო ვიცოდე და დავწმუნდე, რომ მათ მართლა უნდა თ იყოს ოპოზიცია იყოს ნაციონალური მოძრაობის ჩათვლით, ჩემი აზრით ჩვენ შევიყვანთ ოპოზიციას პარლამენტში. თუ არ შევიყვანთ ოპოზიციას პარლამენტში, ოპოზიცია დარჩება ქუჩაში და იქნება სასაცილო. თქვენ ხომ იცით, რომ ეს დოკუმენტი ძალიან მნიშვნელოვანია და მნიშვნელოვან წილად შეცვლის საარჩევნო სისტემას, ხომ? სულ რომ აი საკონსტიტუციო ცვლილებები არ განხორციელდეს, თუ თქვენი შერიგების მცდელობა უშედეგოდ დასრულდება, ამ დოკუმენტს ხელმოწერით შეუერთდებით თუ არა? არა, ეს დოკუმენტი ჩვენთვის არ არის მისაღები არც პროპორციულის ნაწილში.